ეს არის მეტეხი, კასპის რაიონის სოფელი მეტეხი. ეგრესოსაც გვემეტა. მეტეხის მონასტერი აქვს. ეკლესია არის. ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარი. წერია აქ. ისევ და ისევ მივემართებით რკონის ეკლესიისკენ და კარგი ადგილებისკენ. უნება ამწვანდა შედარებით და ლამაზად არის ყველაფერი. აი ეს არის გზა, რომელიც სამანქანე გზა, რომელიც მიემართება რკონის ეკლესიამდე. მდინარე საკმაოდ ადიდებული იყო, ვიზუალურად არ ეტყობოდა და ესონ თავისი მანქანით გადავწყვიტეთ, რომ შესულიყო მდინარეში. ჩემი მანქანით სამწუხაროდ ვერ წამოვიდიმე. წინა დღეს ცოტა კოკა-კოლაში ვიქეიფეთ და ვერ ვიყავი ფორმაში. ესოს მანქანამაც საკმაოდ კარგად გაიარა, მდინარეში ჩაქრა, მაგრამ დაიქოქა და უპრობლემოდ გამოვიდა. აი ხა ნახავთ როგორ გამხელა არის მდინარე, საკმაოდ ღრმა არის. აი ამ მომენტში მანქანა ჩაუქრა. მადლობა ღმერთს მერე დაიქოქა. და ამოვიდა. რომ არ დაქოქილიყო აქედან ჩვენ ვერავინ ვერ ამოგვიყვანდა ეგეთი მანქანა მან არ იყო ვის შეძლებდა ჩვენ ამ მდინარიდან ამოყვანას. Stali ki şevide bakıyoruz. O egre. Stali şevide bakıyoruz. Eso. Stali şevide. Çakra. Ruar çamkrali ol imene sakaypod gamokhvido. Moitsa ukana qarebit gavağon. ამოვედი საფეხმავლო გზით რკონის სამონასტრო კომპლექსამდე. იმ ადგილიდან სადაც ბესო მდინარე გადაკვეთა, დაახლოებით 9 საათი დამჭირდა რომ ამოსულიყავი. ბუნება არის ძალიან ალამაზებული, გამწვანებული და გაცოცხლებული. ღირის მოკლედ აქ ამოსვლა და ამ ლამაზი ადგილების დათვალიერება. სამწუხაროდ ცოტა ვერ ვიყავი ფორმაში და ამ ადგილიდან სულ რაღაც 300 მეტრში არის თამარის ხიდი, რომელიც თამარ მეფის პერიოდში იყო აშენებული, ძალიან საინტერესო ადგილია, მაგრამ მე მგონი აქ კიდე მეორედ ამოვალთ, რომ ეს ლამაზი ადგილები კიდე დეტალურად გადავიღო. რაც შეეხება მონასტერს, იგი აშენდა მე-12-13 საუკუნეებში. მასზე გადიოდა მნიშვნელოვანი სავაჭრო და სამხედრო სატრანსპორტო სტრატეგიული
გზა. მაგრამ 1400 წელს ამ ადგილებს და მიმდებარე ტერიტორიებს შემოისია თემურლენგი, რომელმაც აოხრა ეს ადგილები და ამის შემდეგ ეს მონასტერი გაუკაცრიელდა. რკონის სამონასტრო კომპლექსის ძირითადი მშენებლობა მე-7 საუკუნეში დაიწყო, მაშინ აშენდა პატარა ეკლესია ამ ადგილას. შემდეგ უკვე მე-13-მე-14 საუკუნეებში შედარებით განვითარდა. ხოლო თემურლენგის შემოსევის მერე რაღაც პერიოდი გაჩერებული იყო აქ სიცოცხლე, მაგრამ მე-18 საუკუნეებში ისევ აღდგა ეს სამონასტრო კომპლექსი. და გარდა ამისა 1905 წელს ამ ადგილებში რკონის ლაბორატორიაც კი ფუნქციონირებდა, სადაც ესე იგი შეიარაღებული აჯანყებისათვის აკეთებდნენ საჭირო იარაღს და აფეთქებად ნივთიერებებს. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი იყო რკონის სამონასტრო კომპლექსი. მთავარი ეკლესიის კარები სამწუხაროდ ჩაკეტილი იყო, დიდი ბოქლომია და მაგრამ პატარა ეკლესიაში შევედი და დავათვალიერე სანთელი დავანთე. გავიარე, კაროჩე, ჯერ გავლაზე გავიარე, გავიჭედე, წყალი შემოვიდა. აერი გაგუდა, ჩაქრა, ძლივს დაყოფე და გამოვედი, მაგრამ მანქანა ეს გალუპი. მერე იქიდან აქეთ გამოვედი, აი აქ ჩამიქრა. აი აქ. მეთქი всё. წყალი შემოვიდა რა ვიცი. შნორკელი რო ქონოდა, არაფერი არ იქნებოდა. აერი ჩაუკეტა წყალმა, ხა? ჩაქრა და რო დაიქოხა კიდე მიგებს და რო გამოვედი ეგეც იქით მაგრად რა. მეთქი წყალები. ეხლა მანქანას დაგანახეთ რა დღეშია. აი მანქანა რა დღეშია, ამის დედავატრი ამას რა გააშვებო. აუ, წყალია ნახე. დედა არა ყავს. კიდე რო დაიქოქა შუა წყალში, ჩაქრა, დავქოქე ძლივს და გამოვედი. კიდე მალადეც მანქანას და მალადეც მე რა. და მეც მადლობა კაროჩე, რა ვარიანტია.